თრომბოციტები. სისხლის დაკარგვას ჩვენი ორგანიზმი სისხლის შედედებით ებრძვის. თრომბოციტები სფერული ან დისკის ფორმის ფირფიტებია, რომლებიც შემოსაზღვრული არიან მემბრანით და არა აქვთ ბირთვი. მათი დანიშნულება-ფუნქცია სისხლის შედედების პროცესის დაწყებაა, რომელიც იცავს ორგანიზმს სისხლის დაკარგვისგან. თრომბოციტები ჭრილობის უსწორმასწორო ზედაპირთან და ჰაერთან შეხებისას სკდება. დაშლილი თრომბოციტებიდან გამოყოფილი ფერმენტების ზემოქმედებით ირთვება ქიმიური რეაქციების მთელი ჯაჭვი. ამ რეაქციების შედეგად სისხლში არსებული ხსნადი ცილა ფიბრინოგენი უხსნად ფიბრინად გარდაიქმნება. ფიბრინის ზაფები წარმოქმნის ბადეს. ბადის ზაფებს შორის გაჭედილი სისხლის უჯრედები წარმოქმნის სისხლის კოლს, თრომბს. ის საცობივით ახშობს ჭრილობას და ამგვარად აჩერებს სისხლდენას. რაღაც დროის შემდეგ კოლტი სისხლის გამშრალ ქერქად, ფუფხად გადაიქცევა. გამოიწერეთ ჩვენი სოციალური პლატფორმები, რათა არ გამოტოვოთ საინტერესო სიახლეები. მომავალ შეხვედრამდე.